საქართველოს თურქეთის სასაზღვრო ზოლზე მდებარე 6 ჰექტარის მიწის ნაკვეთი გადასცა, რომელიც წლების განმავლობაში ორ ქვეყანას შორის დავის ობიექტი იყო. ამის შესახებ თურქული გამოცემა Daily Sabah წერს. გამოცემის თანახმად გასულ კვირას თურქული და ქართული დელეგაციების წარმომადგენლები ერთმანეთს თურქეთ-საქართველოს საზღვარზე მდებარე პოსოფი თურგოზუს საკონტროლო გამშვე პუნქტზე შეხვდნენ და შესაბამის შეთანხმებას ხელი მოაწერეს. მათივე ინფორმაციით ქართულ დელეგაციას ათკაციანი შემადგენლობით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო წარმომადგენელი ივერი მელაშვილი ხელმძღვანელობდა. საქართველომ თურქეთს გადასცა მიწის ნაკვეთი, რომელიც თურქეთის პროვინცია არტაანის ნაწილი იყო და 70-იან წლებში, როცა საქართველოს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იყო, საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩნდა. წერს თურქული მედია და აღნიშნავს, რომ ანკარამ ამ ტერიტორიაზე კონტროლი მაშინ დაკარგა, როცა ართვინის ერთ-ერთი მდინარის ნაქსუს კალაპოტი შეიცვალა და სასაზღვრო მიწის ნაწილი ბუნებრივად საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩნდა.